Am învățat să ciroda să interesor ce vei mobilizabil salmesta. Dilam ciuda, vei mobilizabil, vei salmabil. Ce înseamnă ura bolset? Oplis cam ucopa fiziologiele procese. Bună primăru, Adamian, ce ule brat? Scheuli, Adamian, scheuli, oplis cam ucops. Scheulam ince fizicuri, dat urtui stres, vargi și stresul situației și rad cum unda mas. Tabi si da da putem care au strat ganis uzrunul ops. Scheul scadrile biscan tunța. Erta derti ram rășit alba. Titkmis, ყველა თანხმდებით აიჭარგვა, არის ის, რომ მოკლიანობა უხერხულობას ქმნის მაშინ, როდესაც ის ჭარბად გამოიყოფა და მას ასევე უსიამოვნო სუნი აქვს. Ამ თემასთან დაკავშირებით არაერთი კითხვა ისმის მუდმივად. Რომელი სჯობს, ანტიპერსპირანტი თუ დეოდორანტი? Საშიშია თუ არა ის სარძევე ჯირკვლებისთვის? Არის თუ არა განკურნებადი და ექვემდებარება თუ არა მკურნალობა ზოგადად ჭარბი ოფლიანობა? Სწორედ ამიტომ დღევანდელ პარასკევს რუბრიკა თქვენი ჯანმრთელობისთვის გადაწყვეტეთ, რომ ამ შეკითხვებს უპასუხოთ. Დილამ შვიდობის. Დილამ შვიდობის. Აქტუალური თემა ძალიან და საინტერესო. Როდის ითვლება ოფლიანობა ჭარბად? დავიწყოთ ამით. Მოდით ასე ვთქვათ, განმარტება ესეთი შეთანხმებული განმარტება არ არსებობს. Ჭარბა ოფლიანობა, ანუ ჰიპერჰიდროზი დამოკიდებულია კონკრეტულ ადამიანზე. Ანუ კონკრეტული ადამიანის შემაწუხებელ ფაქტორებს, ანუ ის რამდენად აწუხებს მას. Ანუ ის უყვება ექიმს. Am შემთხვევაში დერმატოლოგს, რომ არის შემაწუხებელი მისთვის ეს ოფლიანობა, ანუ ჭარბად აწუხებს რეალურად, თუმცა აქ უნდა განმარტება მოხდეს, ხო? Არსებობს გენერალიზებული და ლოკალიზებული ჭარბოფლიანობა, ანუ ჰიპერჰიდროზი. Აი, განსხვავება ის არის, რომ ლოკალიზებული ნიშნავს, რომ იღლიის ფოსოებში ხდება ჭარბად ოფლის გამოყოფა, ან მაგალითად ხელის მტევნებზე ან ტერფებზე. Გენერალიზებული ნიშნავს, რომ ადამიანი მთლიანად ოფლიანობს, ანუ მთლიანად სველდება. Ai generalizebuli hiperhidrozi შემთხვევაში უკვე უფრო ცოტა საყურადღებო უნდა იყოს ეს ექიმისთვის, იმიტომ რომ გენერალიზებული ჰიპერჰიდროზი არის მეორადი ჰიპერჰიდროზი. Მეორადი ნიშნავს, რომ შეიძლება ის გამოწვეული იყოს გარკვეული ტიპის დაავადებებით და გარკვეული ტიპის პრობლემებით. Ამიტომ ამ შემთხვევაში შეიძლება პაციენტს დასჭირდეს გარკვეული ტიპის გამოკვლევები, ხოლო პირველადი ჰიპერჰიდროზი, პირველადი ჰიპერჰიდროზი როგორც წესი ახასიათებს ლოკალიზებული ოფლიანობა. Ანუ პირველადი ჰიპერჰიდროზი არ არის განპირობებული რაღაცა ტიპის დაავადებებით. Ხომ არ არის გენეტიკური ფაქტორი? გენეტიკური ფაქტორი თამაშობს და შენ სწორად აღნიშნე ფიზიკური აქტივობა და ადამიანის ცხოვრების წესი. Მეტაბოლიზმი ყველა ადამიანს აქვს სხვადასხვა. Ჩვენ ხშირად გვინახავს, მაგალითად სპორტის მაგალითზე ვიტყვი, მაგალითად გვინახავს ერთი სპორტსმენი, პირველი ტაიმის მაგალითად დამთავრების შემდეგ არის სულსველი, ანუ მისი მეტაბოლიზმი არ უფრო აქტიური, ხოლო მეორე ფეხბურთელი, რომელმაც იგივე დატვირთვა მიიღო, არის მშრალი. Ეს არის მეტაბოლიზმზე დამოკიდებული. Მე მოვიძია ინფორმაცია და აღმოჩნდა, რომ ჭარბ ოფლიანობას შეიძლება ესე განსაზღვროთ, რომელი უკეთესია, ვთქვათ, ის რომ ოფლი ასეთი რაოდენობით გამოიყოფა თუ არა. Რა თქმა უნდა, ჯობია, რომ ოფლის გამოყოფა იყოს უფრო აქტიური თუ ფიზიკურად აქტიური ადამიანი. Რა თქმა უნდა, მეტაბოლიზმი ამ შემთხვევაში უფრო უკეთესად მუშაობს. Გავაკეთე კვლევა და აღმოჩნდა, რომ ჭარბ ოფლიანობას იწვევს შემდეგი ხუთი მიზეზი. Თუ შეიძლება რომ ნახოთ ეს მიზეზები: ენდოკრინული პრობლემები, ინფექციური, ნევროლოგიური მედიკამენტები და სხვა მდგომარეობები. Ჩავშალოთ ეს. Აბსოლუტურად სწორი ხარ, სალომე. Მოდით აქვე გავახსოვროთ ცენოთ მაყურებელს რა ვთქვით, ხო? Ეს მიზეზები როგორც წესი არის გენერალიზებული ჰიპერჰიდროზის დროს. Ანუ როგორც წესი ამ მიზეზებიდან შეიძლება იყოს მთლიანად დასველება ადამიანს, ანუ ჭარბად. Მაგრამ კონკრეტულად უთხრეთ მაყურებელს, ენდოკრინული პრობლემები, რომელი? Აი, ენდოკრინული პრობლემები, მაგალითად, ეს შეიძლება იყოს დიაბეტი, ეს შეიძლება იყოს ფარისებრის პრობლემები, როგორც არის ჰიპერთიროიდიზმი. Ai ასევე ორსულობა, იცით რომ ორსულობის დროს ჰორმონალური ბალანსი, ასე ვთქვათ, იხრება სხვადასხვა ჰორმონებისკენ და ასევე მენოპაუზა. მენოპაუზის დროს ქალბატონებში ხდება მოგეხსენებათ ჭარბოფლიანობა, ანუ ჰიპერჰიდროზი. Ეს შეიძლება იყოს როგორც გენერალიზებული, ეს შეიძლება იყოს ასევე ლოკალიზებული. ინფექციური ერთ-ერთი ეს ეგრეთ წოდებული წითელი დროშის ნიშნებს ვეძახით, როგორც სხვა მდგომარეობებს, როგორც ვიტყვით, იმიტომ რომ ინფექციური პათოლოგიებიდან ერთ
ერთ-ერთი შეიძლება იყოს მაგალითად ისეთი ინფექცია როგორც არის ტუბერკულიოზი. Ამიტომ ამ შემთხვევაში უნდა ექიმმა შეიძლება მიიტანოს ეჭვი და მოხდეს გამოკვლევა ამ კუთხით. ხო, მაგრამ თან უნდა ახლოვდეს ალბათ სხვა სიმპტომები. რა თქმა უნდა, სხვა სიმპტომებიც, მხოლოდ თუ ოფლიანობა და ჰიპერჰიდროზი აქვს, ამით რა თქმა უნდა მიიტანა ეჭვის ესე რთულია. ნევროლოგიური, აი შეიძლება იყოს ზურგის ტვინის დაზიანება და ეგრეთ აღზნებადობა. Აი მოგეხსენებათ, არიან ადამიანები, ვინც ემოციებზე, აღზნებადობაზე, შფოთვებზე, ხო, იწყებენ ოფლიანობას რეალურად, ემოციურობას კი. მედიკამენტები ძალიან საინტერესოა. როგორ და რატომ? შეიძლება ვიხედოთ რაღაც პერიოდის განმავლობაში და ამ დროს რადგან მედიკამენტები ზუსტად ჩვენს პარასიმპათიკურ და სიმპათიკურ ნერვულ სისტემაზე მუშაობს და ზუსტად პარასიმპათიკური და სიმპათიკური ნერვული სისტემის რეგულირება იწვევს ოფლის ჭარბად გამოყოფას. აი მაგალითად ასეთი არის ალკოჰოლი, რომელიც მოქმედებს ნერვულ სისტემაზე, კოკაინი, ჰეროინი, ანუ ამ შემთხვევაში იგულისხმება ესეთი ტიპის მოხმარებადი წამლები, მედიკამენტები და აი რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, აი რატომ არის მნიშვნელოვანი რომ ზუსტად ავიღოთ ანამნეზი პაციენტისგან. ესომეპრაზოლი მაგალითად. ესომეპრაზოლი სალომე არის კუჭის დამცავი, ეგრეთ წოდებული კუჭის დამცავი, რომელსაც შეიძლება ადამიანი იღებდეს და მან არც ვერც კი მიიტანოს ეჭვი, რომ ის არის მიზეზი მისი ჭარბოფლიანობის. მხოლოდ მედიკამენტის მიღების პერიოდში გამოიყოფა ჭარბოფლიანობა და შესაძლოა რომ შემდგომაც შეიძლება. თუ ეს გამოწვეულია მედიკამენტი თუ მოიხსნება ჭარბოფლიანობა გაივლის. და სხვა კონდიციები, აი სხვა კონდიციებიც ეგრეთ წოდებული წითელი დროშის ნიშნებია, იმიტომ რომ აქ უკვე საუბრობთ მაგალითად სიმსივნეებზე, კიბოზე, მაგალითად ფილტვის კიბო შეიძლება იყოს ჭარბოფლიანობის მიზეზი ან ლიმფომა, ანუ სისხლის კიბო. ანუ ესე იგი პირველ რიგში მნიშვნელოვანია სწორი დიაგნოსტირება, გავიგოთ თუ საიდან გვაქვს ჭარბოფლიანობა. აქ ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ როგორც წესი ეს მიზეზები იწვევს გენერალიზებულს, თუმცა შეიძლება ლოკალიზებულიც იყოს, მაგრამ მთლიანად ოფლიანობას ის არ კონკრეტულ ადგილებს. კი ბატონო, გვაქვს სტენდი და ასე დღეშეც ვახსენე, რომ ყველაზე აქტუალური შეკითხვა ამ დროს არის ანტიპერსპირანტი თუ დეოდორანტი. Რომელი არის უფრო უსაფრთხო? ჩვენ ვსაუბრობთ მკურნალობაზე, სალომე. მკურნალობის ორი მეთოდი არსებობს, ეს არის ადგილობრივი მკურნალობა და სისტემური მკურნალობა. მარტივია, ლოკალიზებული ჰიპერჰიდროზის დროს, მაგალითად თუ ჰიპერჰიდროზი არის ხელის გულებზე, ფეხის გულებზე ან იღლიის ფოსოებში, გამოიყენება ლოკალური მედიკამენტები. როგორც წესი აქვს საუბრობთ ალუმინის ქლორიდზე, რომელიც არის ყველაზე ეფექტური და მასშეულია საუფლე სადინრების დახშობა და ამით ეფექტურად ებრძვის ის ჰიპერჰიდროს. რა თქმა უნდა, გარეგანი გამოყენების მედიკამენტებს გენერალიზებული ოფლიანობის შემთხვევაში ვერ გამოვიყენებთ, იმიტომ რომ თელსტანზე ვერ წავისმებთ. ამიტომ თუ ლოკალიზებული ჰიპერჰიდროზია, უნდა გამოვიყენოთ ალუმინის ქლორიდის შემცველი ანტიპერსპირანტები, მაგალითად ეს პერსპირექსი, რომელიც შეიცავს 8-15 და 25%-იანს, ანუ ჩვენთან საქართველოში 25%-იანი ალუმინის ქლორიდის შემცველი ალტერნატივა სამწუხაროდ არ არსებობს, ანუ ამიტომ რეალურად ყველაზე ეფექტურად ითვლება ადგილობრივი ჰიპერჰიდროზის დროს. და ხშირად გვითხოვთ ჩვენი მეტელემაყურებლისთვის, თუმცა მათთვის, ვინც ახლა შემოგვიერთდა და ახლა პირველად იგებს, ალუმინზე ხშირად მიდის ხოლმე გარკვეული რაღაც ეს კონსპირაციული სპეკულაცია, ქვია ამას ქვია სპეკულაცია, სამედიცინო სპეკულაციას ვეძახით ჩვენ, რომ ალუმინის ქლორიდი არის საფრთხის შემცველი. დღეისათვის მაღალი ხარისხის სამეცნიერო მტკიცებულებები იმის თაობაზე, რომ ალუმინის ქლორიდი ადამიანის ჯანმრთელობისთვის არის სახიფათო, არ არსებობს. ის ფაქტიც, რომ როდესაც უკავშირებდნენ მაგალითად სარძევე ჯირკვლის კიბოს განვითარების რისკს, ეს სამეცნიერო მტკიცებულებები და კვლევებით გაქარწყდა, უგულებელ ყოფილი იქნა. შესაბამისად, თუ ჩვენ ადგილობრივი ჰიპერჰიდროზის მკურნალობაზე ვსაუბრობთ, ერთ-ერთ ეფექტურ ნივთიერებად ითვლება ალუმინის ქლორიდი. არ უნდა ვეძებოთ ანტიპერსპირანტი, რომელშიც შედის ალუმინის ქლორიდი. მაღალ თუ ძლიერი ჰიპერჰიდროზია, მაღალი პროცენტობით, მაგალითად 25%-იანი, რომელიც აქტიურად და ეფექტურად დაიცავს. ესე იგი 25%-ი ნიშნავს მაღალს. 25% ჩვენთან საქართველოში დღეისათვის ყველაზე მაღალი პროცენტობის არის პერსპირექსის 25%-იანი ალუმინის ქლორიდის შემცველი ანტიპერსპირანტი. Ну, а რა არის გენერალიზებული? ამ შემთხვევაში
შემთხვევაში რას ვიყენებთ? Თუ არის გენერალიზებული. Თუ არის გენერალიზებული, ამ შემთხვევაში უკვე საუბრობთ სისტემურ მკურნალობაზე. Სისტემური ნიშნავს არსებობს გარკვეული ტიპის მედიკამენტები, ну, ოქსი ორი მედიკამენტი გამოიყოფა. Აქ როგორ წესი ეს არის ოქსიბუტინი და გლიკოპიროლატი. Სამწუხაროდ არც ერთი და არც მეორე საქართველოს ბაზარზე ხელმისაწვდომი არ არის. Მე მყოლია მაგალითად პაციენტები, რომლებსაც აწუხებთ გენერალიზებული ჰიპერჰიდროზი და სამწუხაროდ ასეთ პაციენტებს საქართველოს ბაზარზე მედიკამენტს ნაკლებად ვერ შესთავაზებ, იმიტომ რომ ხელმისაწვდომი ფიზიკურად არ არის. Ძალიან საინტერესოა, ვთქვათ, თუნდაც იმ მედიკამენტების დახმარებით, რომელიც ახლა ჩვენ განკურნებაზე არ საუბრობთ, ჩვენ საუბრობთ, ასე ვთქვათ, რემისიაზე. რემისია ნიშნავს, რომ დაავადება, ანუ ჰიპერჰიდროზმა ამ შემთხვევაში თუ ჩვენ დაავადებას დავარქმევთ, ანუ ასე ვთქვათ, მიიძინოს და ანუ სიმპტომურად აღარ შეაწუხოს პაციენტს. ეს წამლის დალევის პარალელურად. იკეთებენ ხოლმე პროცედურებს ამ დროს, რომ სრულიად დაიხშოს ოფლის გამოყოფა. რამდენად არის ეს სწორი? Ну, როგორ წესი, ფრთხეს ადამიანის ორგანიზმს. Როგორ წესი, პროცედურები არსებობს, აკეთებენ, თუმცა მინდა გითხრათ, რომ დღეისათვის მათი ეფექტურობის სამწუხაროდ მაღალ ეფექტურობით არ გამოირჩევიან. აი, დახშობა ალუმინის ქლორიდით საოფლე, ალუმინის ქლორიდით საოფლე ჯირკვლების სადინებს ახშობს, მაგრამ ეს უსაფრთხოა. ისოფლი ნაწილდება სხვა ადგილებში და ასევე შარდთან ერთად გამოიყოფა. Ანუ ჩვენ არ ვსაუბრობთ, რომ საოფლე ჯირკვლის სადინის დახშობა არის სახიფათო. არ არის ეს სახიფათო, იმიტომ რომ ისოფლი გადანაწილდება სხვა უბნებში და ასევე შარდთან ერთად გამოიყოფა. ამიტომ ხო, თვითონ ცუდად ჟღერს, რომ საოფლე ჯირკვლის სადინის დახშობა ცოტა ეშინიათ ადამიანებს, მაგრამ აბსოლუტურად უსაფრთხოა. გარდატეხის ხის ასაკსრეც შეეხება. ამ დროს განსაკუთრებით აქტიურდება ეს ჯირკვლები, საოფლე ჯირკვლები და გამოიყოფა შედარებით მეტი ოფლი. რა უნდა გაითვალისწინონ მშობლებმა და თავად მოზარდებმაც ამ დროს? აუცილებლად ყურადღება უნდა მივაქციოთ ამ შემთხვევაში მოზარდს, იმიტომ რომ ამან შეიძლება განაპირობოს მისი ფსიქოემოციური ფონის გაუარესება და დეპრესია და ხშირად არის ხოლმე სუიციდის მცდელობებიც კი, იმიტომ რომ იმდენად აწუხებთ მოზარდებს ეს ჰიპერჰიდროზი და მათ ისე სწვენიათ, შემდგომ მაგალითად სკოლაში და ასე შემდეგ, და შეიძლება ეს ბულინგის ერთ-ერთი მიზეზიც გახდეს, ამიტომ აუცილებლად ყურადღება უნდა მივაქციოთ და უნდა მკურნალობა ჩატარდეს, უნდა გამოვიყენოთ ისეთი საშუალებები, რომელიც უსაფრთხოა, რა თქმა უნდა უსაფრთხოა, მას არ აქვს ასაკის შეზღუდვა, ნებისმიერ ასაკში შეიძლება იქნას გამოყენებული და სალომე შენ დეოდორანტები აღნიშნე. დეოდორანტი როგორ წესი უბრალოდ ოფლის შემნიბველი, ანუ ოფსანეი ბოდიშვიხთი სუნსანეიტრალებს, ანუ სუნი შეიძლება გაანეიტროს. მან ჭარბ ოფლიანობას, დეოდორანტი ჭარბ ოფლიანობას ვერ გაუკლავდებით. ანუ არ არსებობს რომ დეოდორანტმა იმუშაოს ჭარბ ოფლიანობას. Და უსიამოვნო სუნი ვახსენეთ. უსიამოვნო სუნი, გარდა იმისა, რომ მიკრობებითა და ბაქტერიებით არის განპირობებული, ხომ არ შეიძლება და უსიამოვნო სუნს იწოვდეს შინაგანი ორგანოების დაავადება? Ну, როგორც წესი, არის გარკვეული ტიპის პრობლემები, დაავადებები, რომლებმაც შეიძლება განაპირობოს ოფლის სპეციფიური სუნი, მაგრამ როგორც წესი, ჩვენ ახლა ასეთ საუბრობთ, ну, როგორც წესი, გენერალიზებულმა ჰიპერჰიდროზმა, ანუ გენერალიზებულმა, იცის, უფრო, კი, უფრო, როდესაც უფრო მეტად და ჭარბად გამოიყოფა უფლი, ამ შემთხვევაში უკვე უფრო სუნი თან ზდევს ამ ყველაფერს. გასაგებია. და კიდევ ერთ ბოლო შეკითხვას დავსვავ, თუ არის დაკავშირებული ეს წონასთან? რა თქმა უნდა, უფრო მეტია წონა. რა თქმა უნდა, წონასთან დაკავშირებულია. ჩვენ ენდოკრინულ პრობლემებზე ვისაუბრეთ, აი ამ შემთხვევაში მაგალითად ინსულინ რეზისტენტობასაც შეიძლება საუბარი. ინსულინ რეზისტენტობის შემთხვევაში უფრო ხშირად არის ჭარბი წონა და ჭარბი წონის შემთხვევაში, ჭარბი წონით პაციენტებში ჰიპერჰიდროზი უფრო მეტად არის გამოხატული და ორი სიტყვით ვიტყვი, ბავშვებშიც ხშირად არის ხოლმე. ბავშვებში იღლიის ფოსოებში საოფლე ჯირკვლები მომწიფებული ჯერ არ არის და ბავშვებში როგორც წესი ხდება ხელის და ტერფების ოფლიანობა და ასევე სკალპის ოფლიანობა, აი ხშირად
ხშირად არის ხოლმე, რომ მშობლებს ძალიან უჭირთ ეს, რომ ანუ როდესაც ბავშვი მაგალითად ხშირად არის ხოლმე, როდესაც დაიძინებს დაძინებიდან გარკვეული წუთების ან საათის განმავლობაში სკალპი უსველდებათ და ყვება მშობელი, რომ აი ჩემს შვილს თავი უსველდება, ბალიში სულსველია და ეს ხომ არ არის რაღაც გარკვეული ტიპის დაავადებების მიზეზი. Არა, როგორც წესი, ეს ფიზიოლოგიურია ბავშვებში, სკალპზე, ხელებზე, ფეხის ტერფებზე ოფლის გამოყოფა ხდება, შეიძლება მოხდეს. Დიდი მადლობა.